Obrigado. Cantora, esse termine, como é que ele para, Marto, os etis, congratulos, Petsam Sahuris, fez Bismiro, Aramid, como é que ele para, elas Petsam Sahuris, Bismiro, como é que ele para, presidente das administrações, como é que ele para, Sagaro Sakhir. Am Saubachi Rafinarsi, como é que ele para. Მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე არ ვიცნობ იმ ხალხს, ერთადერთი იქ საუბარია პეტროზე ის სიტყვას, იმ ჩანაწერში თქვენ იყენებთ ამ სიტყვას. ხო, იმიტომ რომ კანტორა ჩემთვის ეს არის სახელმწიფო სტრუქტურა, დაწყებული პრეზიდენტის ადმინისტრაციით, რომელიც ქვეყნის რუსეთის სამშობლოა. იმ ჩანაწერში ამბობთ რომ კანტორაში არანაირი ინფორმაცია არ არის ივანიშვილის პოლიტიკაში შემოსვლასთან დაკავშირებით და ამ შემთხვევაში კონკრეტულად ფსბ-ს გულისხმობდით თუ პრეზიდენტის ადმინისტრაციას? მე გულისხმობდი ზოგადად რამდენიმე ორგანოს, არც საგარეო საქმეთა სამინისტროში, არც რუსეთის როგორც ადმინისტრაციაში. დიახ, და არც თქვათ ფსბ-ში ამ ტიპის ინფორმაცია არ იყო და ეხლა ჩემი სადაზვერო საქმიანობისთვის თუ დამჟით, კი ბატონო მზათავა. ჩანაწერში თქვენ ამბობთ რომ არის საუბარი იმაზე რომ ბიძინა ივანიშვილის შეწუხების უფლებას უშიშროების აი ზედარგოლები კანტორის ზედარგოლები არ იძლეოდნენ მხოლოდ უშიშროების თანამშრომლები გულისხმობა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ რომ დავა კონკრეტოთ თუ რუსეთის სხვა მაღალჩინოსნებიც მოდი დავაზუსტოთ ასეთი აკრძალვა საერთოდ ბიძინა ივანიშვილის შეხვედრისა მოდიოდა შევარნაძისაგან შევარნაძე ფაქტიურად ყველანაირად ზღუდესქმნიდა ჩვენ 2011 წელზე საუბრობთ თქვენ ბატონო ვალერი არა არა ნუ 2011 წელზე მე ვლაპარაკობ სწორედ იმ წინა პერიოდზე თქვენ შეხვდით ივანიშვილს შევარნაძის ნებართვის გარეშე და მის უსუკ ეხა ამაზე არის აქტივები ზუსტად მაღაზია საუბარი რომ მე ვიცოდი რომ ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა იყო ერთგვარად დოგმატირებული და მე ჩამივარდა ვარიანტი ხელში და ძალიან დამაინტერესა ეს კაცი რომელიც ქვეყნოქმედებას ეწეოდა არ ჩანდა და მე ვთხოვე მეგობრებს რომელთანაც კოლეგიალურ ურთიერთობის გარდა წმინდა პარტნიორულ ურთიერთობები ჰქონდა თუ შეიძლება ამ კაცთან შეხვედრა მეთქი და მათ ეს შეხვედრა მომიწყვეს ჩვენ შევხვდით ვისაუბრეთ ზოგადად ვისაუბრეთ საქართველოზე ვისაუბრეთ რაღაც პრობლემებზე მოსკოვში მის ოფისში მოსკოვში მის ოფისში ეს არის 2003 წლის თებერვალი. ბატონო ვალერი, ამ საუბრიდან აგრეთვე ირკვევა რომ აშკარად რუსული მხარე იყო დაინტერესებული ივანიშვილის პერსონით. რატომ? ხომ არ იყო ივანიშვილის პოლიტიკური გეგმები მათთან შეთანხმებული, ან საერთოდაც ივანიშვილი ხომ არ იყო მათი პროექტი? მე გეტყვით რომ ივანიშვილი ყოველდაირად თავს არიდებდა პოლიტიკაში ჩარევას. რამდენიმე პიროვნებისგან გამიგია რომ მათგან იყო თხოვნა რომ ბიძინა იქნებ შენ ჩაერიო იმიტომ რომ შენს მეტი ამ სიტუაციას ვერავინ მოულის და გადაარჩენს მაგრამ ბიძინა ივანიშვილისგან იყო მკვეთრი უარი იქამდე რომელი ქვეყნის პირები ისევ რუსეთის პირებს გულისხმობთ თქვენ ნუ ახლა სა ბრიუსელიდან და ამიდან არ დაურეკავდნენ რა ქვია კომპლექსი უბრალოდ რომ დავაზუსტოთ ხო, ну ახლა დასუსტება უნდა რუსეთში ცხოვრობდა მაშინ 2003 წელში და ჰქონდა ბიზნესი. 2003 წელში ჩვენ ვიყავით დსთ-ს წევრები, იქ ჩადიოდნენ სახელმწიფოს პირველი პირები და მიხეილ სააკაშვილიც და ყველა ცდილობდა რაღაც კავშირების დამყარებას. თუმცა საბოლოოდ ჩვენ ნახეთ რომ 2011 წლიდან ის ჩაერთო პოლიტიკაში, ისევ ამავე პირების თხოვნით ხომ არ მოხდა? ცითრა, გიორგი, 2003 წლიდან 2011 წლამდე პოლიტიკისთვის ისეთი დიდი დროა თქვა რომ 2003 წელს დაწყებული რაღაც პროცესები აუცილებლად 2011 წელს ასე უნდა დამთავრებულიყო, უნდა იყო პოლიტიკაში ბეც. ეს ასე არ ხდება. მე გიხსნით 2003 წელს რა ხდებოდა. 2003 წელს ბიძინა ივანიშვილი მკვეთრი უარი განაცხადა პოლიტიკაში ჩარევაზე. მან მე მითხრა პირადად ასე მახსოვს, რომ სახს აშენებდა ჭორვილაში და აპირებდა გადასვლას, რაც ჩემთვის მეტად არაორდინალური პასუხი გამოჩნდა. ვერ მთხოვა ხო არაფერი გინდაო. მე ვიცოდი შევარდნაძის დამოკიდებულება ამ თემის მიმართ და უთხარი რომ რა თქმა უნდა ბევრი რამ მინდა, მაგრამ ვერ გთხოვთ. ჩემგან განსხვავებით მე მოედებული კაცი აღმოჩნდი, სააკაშვილმა როგორც კი ბიძინა ივანიშვილმა კონტაქტები დაამყარა, იმ თვითონ მოთხოვა პატრული, მოთხოვა რაღაცები. მე შემეძლო ელემენტარული სპეცტექნიკა რომ მომეთხოვა, მაშინ რომელიც ნულზე ვქონდა და არაფერი არ ვქონდა, ბევრი რამ მოგეთხოვა, ალბათ უფრო წინ ვიქნებოდი და ეს პროცესები შეიძლება ბევრი რამ ასე არ განვითარებულიყო, იმიტომ რომ ამას პოლიტიკური მიზნებისთვის გამოვიყენებ. ბატონ ვალერი, მოვისმინოთ. გასაგებია, მოვისმინოთ კიდევ ერთი ფრაგმენტი ამ სკანდალური ჩანაწერიდან და შემდეგ გავაგრძელოთ თქვენთან საუბარი. რა კავშირები ქონდა? სკანდალური რატო? სკანდალური რატო არის ჩანაწერი? საზოგადოებრივი რო ეს ჩანაწერი ცნობილი იყო, როგორც წინა ცნობილი ფართო საზოგადოებრივი. არ იყო ცნობილი ფართო საზოგადოებრივი და ის სკანდალური აღმოჩნდა საზოგადოებრივი, რომელმაც ამის შესახებ დღეს შეიტყო.